Salam, მე ვარ ნოდო, მე 4 კურსის კომპიუტერული მეცნიერების სტუდენტი და junior Angular developer. დღეს ვისაუბრებ ჩემს Lenovo ThinkPad-ის ლეპტოპზე და ვიტყვით რატომ არის ის ჩემთვის კომფორტული და პრაქტიკული. პირველ რიგში მინდა ვისაუბრო, რასაც თავიდანვე ვხედავთ ThinkPad-ის ტრადიციულ შავმატ დიზაინზე, რაც მე ძალიან მომწონს. ეს კონკრეტული მოდელი იწონის დაახლოებით 1.6 კილოგრამს, რაც მის ზომასთან მიმართებაში ძალიან კარგია და ჩემთვის პირადად სამსახურში და უნივერსიტეტში სატარებლად ძალიან ჩატეა. ამ ლეპტოპს აქვს სამხედრო სტანდარტის დაცვა, რაც იმას ნიშნავს, რომ სხვა სტანდარტულ ლეპტოპებთან შედარებით უფრო გამძლეა. ჩემთვის როგორც დეველოპერისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტი გარედან არის ლეპტოპის კლავიატურა. ღილაკები საკმაოდ რბილი და კომფორტულია და თვითონ კლავიატურა კი მყარი და სოლიდური, რაც იმას ნიშნავს, რომ ღილაკების დაჭერისას კლავიატურა არ ძაგძაგებს პატარებელი. როდესაც ჩვენ ლეპტოპს წინიდან უყურებთ, მისი ლოგოს გარეშე ვერ მიხვდებით თუ რომელი ლეპტოპია ეს. ThinkPad-ის ლეპტოპებს აქვთ ეს კლასიკური წითელი ღილაკი, რომელიც მაუსის ფუნქციებს ასრულებს, მაგრამ დიდად პრაქტიკული არ არის, რის გამოც მე ან ტაჩპადს ვიყენებ, ან საერთოდ მაუსი მაქვს პირდაპირ შეერთებული. კიდევ ამ ლეპტოპში ის მომწონს, რომ შემიძლია ესე უქნა და არ გადაგდება. ამ ლეპტოპში მომწონს ის, რომ აქვს საკმაოდ დიდი ზომის 16 ინჩიანი ეკრანი, რაც იმას ნიშნავს, რომ შემიძლია ერთდროულად სხვადასხვა აპლიკაციები გამოვიყენო, ისე რომ ჩაკეცვა და მოკეცვა არ მომიციოს და აქეთ-იქით ძებნა არ დაიწყო. ასევე თვითონ ზომაში, როდესაც კონკრეტულად VS კოდი მას გახსნით და შეიძლება კოდს წერ, შემიძლია დავინახო დიდი რაოდენობის კოდი, რომ აქეთ-იქით სკროლვა არ მომიწიოს. მე როგორც დეველოპერ საშუალოდ 8 საათი მაინც მიწევს დღეში ეკრანის წინ გატარება, თუ მეტი არა. და რადგან ეს ეკრანი არის მაღალი გარჩევადობის IPS პანელით აგებული, ბუნებრივ ფერებს გადმოსცემს და თვალს არ მტკენს და არ მიღლის. მოკლედ რომ აღწერო ჩემი ლეპტოპის ტექნიკური მახასიათებლები, მას აქვს საკმაოდ სწრაფი ოპერატიული მეხსიერება, მე12 თაობის i7 პროცესორი და ელემენტი, რომელიც ნახევარი დღეც კი მიძლებს დამუხტვის გარეშე. მე დღეს ჩემი გამოცდილება გაგიზიარეთ და მოკლედ აღვწერე თუ რატომ გავაკეთე ამ კონკრეტულ ლეპტოპზე არჩევანი და რატომ ვთვლი, რომ სხვა დეველოპერებისთვისაც მიმზიდველია. იმედია ლეპტოპის არჩევაში დაგეხმარეთ. ნახვამდის წარმატებები. ალტა, მომავლის ტექნიკა smart თაობისთვის.